19 წლის ნინი შონია 3 წლიდან მღერის. Მუსიკალურ კარიერაში ხშირად განუცდია მარცხი, თუმცა მხოლოდ ქართულში მისი მონაწილეობა საკმაოდ წარმატებული აღმოჩნდა. ვიზუალითა და ვოკალური მონაცემებით მაყურებლის გულის მოგება მარტივად შეძლო. აბაშიდან ჩამოსული ნინის ცხოვრებაც რადიკალურად შეიცვალა მას შემდეგ, რაც პროექტში მოხვდა. Როგორც აღმოჩნდა, მხოლოდ ქართულში მისი მონაწილეობის მიღება ყველაზე მეტად დედას უნდოდა. ნინი მათ არ დააყოვნა და დღეს უკვე ფინალურ შოუშია, რომელიც მთავარი არხის ეთერში 3 თებერვალს გაიმართება. Პროექტ მხოლოდ ქართულში მონაწილეობა გადამწყვეტინა დედის ინიციატივამ, რადგან ყოველთვის უნდა მსგავს პროექტში მიიღო მონაწილეობა, მიიღო გამოცდილება, როგორც მუსიკალური, ასევე მეგობრების წრედ უნდა გამეფართოვებინა, გამიცნო ძალიან კარგი და ცნობილი პედაგოგები და ზუსტად ამის საშუალება მომცა მხოლოდ ქართულმა. Განსაკუთრებულად პირველი ლაივ კონცერტი მიაჩნია, რადგან მისთვის უდიდესი ბედნიერება იყო ნიკოლოზ რაჭოლთან და მის ორკესტრთან ერთად სიმღერა. მხოლოდ ქართულის სცენაზე ჟიურის წინაშე დგომა და ნამღერის შეფასების მოსმენა, როგორც აღმოჩნდა, მისთვის ამაღელვებელი და სანერვიულოა. თითოეული ჟიურის წევრის შეფასება კი მნიშვნელოვანი. Титуаული ჟიურის წევრის შეფასება ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ყოველი მათგანი გაფასებს სხვა კუთხით, სხვანაირად, რადგან თვითონ არიან სხვანაირები, თუნდაც სოფო უფრო ალბათ ვოკალურად შეგაფასებს. აი, მაგალითად, გაბუნია ყველა საბოლოო ჯამში გაფასებს. Თვითონ მათგანს აქვს განსაკუთრებული შეფასების ხედვა თუნდაც. Და ეს არის ვთვლი ძალიან კარგი. Ფინალური შოუ მიუზიკლისა და ფოლკლორის ტურს დაეთმობა. Მენტორები კი ამჯერად სოფო ნიჟარაძე და გიორგი უშიკიშვილი იქნებიან. Როგორც ნინი აღნიშნავს, მისთვის ათეულში გადასვლაც დაშვება არ დაშვების საკითხი იყო. Ის რომ მას ფინალურ შოუში სიმღერა მოუწევს, მისთვის უკვე გამარჯვებაა. Საფინალო ტურში ყველაზე ძალიან მინდა, რომ წავსდგე ღირსეულად, ვიყო დასამახსოვრებელი და გამარჯობა არ გამარჯობის საკითხი უკვე მაყურებელზე, ჟიურიზე, ჩემზეც რა თქმა უნდა დამოკიდებულია და ვნახოთ რა მოხდება. მხოლოდ ქართულის მესამე სეზონი სულ ცოტა ხანში დასრულდება. ოთხი ერთმანეთისგან გამორჩეული მონაწილე კი პირველობისთვის იბრძვის. მთავარ კითხვას პასუხი 3 თებერვალს მთავარი არხის ეთერში გაიცემა.